გამარჯობა, დღეს არის 14 მარტი. თითქმის ერთი თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ გადავიღეთ წინა ვიდეო და ვნახოთ რა მდგომარეობაშია ჩვენი კომპოსტერები და კომპოსტი. ეხლა ვართ ისევ დიდი რომა დანიელის ოჯახში და ჩვენ ვხედავთ, რომ შავ მიწად იქცევა თითქმის. ხედავთ, ეს არის სველი ნამი და მიმდინარეობს თვითონ ეს კომპოსტირების პროცესი. ვარაუდობთ უკვე, რომ აპრილის შუა რიცხვებში ჩვენ უკვე ამას მზად იქნება და უკვე მივაყრით რას დასათესი ექნება, ლობიო იქნება, ან ვაზის ძირში, ან სადმე და მე ვნახავთ უკვე ზაფხულში რა შედეგი ექნება იმ მოსავალს, რომელსაც ექნება კომპოსტი მიყრილი და იმას, რომელსაც არ ექნება და ვნახავთ განსხვავებას და შედარებას. მოგეთ, ეხა ვართ არტიომ არუშანიანის ოჯახში, თვითონ სახლში არა. არა, მოდით ნახოთ რა მდგომარეობაში მიცრომდეს ხო. მოგეთ, ძალიან დაიწყო არტიომ, როგორც თქვი უკვე წინა ვიდეოში, მაგრამ თლიანად აქ ფოთლები ძირითადად და მორეული აქვს იმით. ორგანული ნარჩენების ოჯახიდან რაც შეეჩა და თქვენ ხედავთ, რომ ანუ პროცესი ჯერ არ მიმდინოს ისე, როგორც ჰქონდათ რომასთან. და ახლობით ერთ თვეში დაიწევა რომას და ცოტა გვიან ექნება, მაგრამ ექნება ზუსტად ისე, როგორც საჭირო კომპოსტი რომ მომზადდეს. ყველაფერია წესი და რიგით გაკეთებული. შემდეგ ვიდეოში უკვე გაჩვენებთ სავარაუდოდ მზა პროდუქტს, მზა კომპოსტს და უკვე ნახავთ, როგორ შეგვიძლია გამოიყენოთ ეს სახლის პირობებში. შევხვდებით ერთ თვეში.